ქვეყნის ელექტროგადამცემი ქსელის გამართული და უსაფრთხო ფუნქციონირების მიზნით საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა ახორციელებს სტრატეგიულად მნიშვნელოვან საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ დაფინანსებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს. მიმდინარე პროექტები მნიშვნელოვნად გააძლიერებს საქართველოს ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურას, გააფართოებს გადამცემი ქსელის შესაძლებლობებს და გაზდის სისტემის საიმედოებას და მდგრადობას. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა ამჟამად ახორციელებს 6 ქვესადგურის და 11 ელექტროგადამცემი ხაზის მშენებლობის პროექტს. პროექტები ხორციელდება მთელი ქვეყნის მასშტაბით. მათი ჯამური საინვესტიციო ღირებულება 400 მილიონ ევროს აღემატება. მიმდინარე პროექტების დასრულება დაგეგმილია 2025-2028 წლებში. ქვეყნის გრძელვადიანი განვითარების პერსპექტივიდან გამომდინარე, ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთ ძირითად მიმართულებას ენერგეტიკული სფერო წარმოადგენს. აქედან გამომდინარე, საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა მუდმივად ახორციელებს მისი სისტემის გაძლიერებას და გაუმჯობესებას. ხდება ახალი ელექტროგადამცემი ხაზებისა და ქვესადგურების მშენებლობა, რომელიც უზრუნველყოფს ელექტროენერგიის უწყვეტ და სტაბილურ გადაცემას და ასევე ამცირებს ავარიული გათიშების შესაძლებლობას. ელექტროსისტემა ყველა საერთაშორისო პროექტს ახორციელებს ევროპული სტანდარტების შესაბამისად. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა საერთაშორისო პროექტებს ახორციელებს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების დახმარებით, როგორიცაა აზიის განვითარების ბანკი, მსოფლიო ბანკი, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, გერმანიის საკრედიტო ბანკი. ამ საფინანსო ინსტიტუტების მხარდაჭერა გამოიხატება არა მხოლოდ ფინანსური უზრუნველყოფით, არამედ მაღალი საერთაშორისო სოციალური და გარემოსდაცვითი სტანდარტების დაცვის მოთხოვნით. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა აქტიურად თანამშრომლობს მეზობელ სახელმწიფოებთან ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების მიმართულებით, რაც კიდევ უფრო გააძლიერებს რეგიონალურ კავშირებს, უზრუნველყოფს ენერგეტიკული ბაზრების ინტეგრაციას და ხელს შეუწყობს საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობას.